ვერ შეძლო ამ ადამიანების სულის გატეხვა, ამ ადამიანების დამონება. ჩვენ ბოლომდე მივიტანთ ამ ბრძოლას სამართლიანად, მაგრამ ჩვენ ბიძინა ივანიშვილის წელში გადაუტეხავთ. ამაში იყავით დარწმუნებულები. პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ პარტიას, ოპოზიციურ პარტიას, ყველა იმ ოპოზიციურ პარტიის ლიდერს და მადლობა მინდა გითხრათ თქვენ თითოეულს საქართველოში, საქართველოს გარეთ ემიგრაციაში მყოფ ყველა ემიგრანტს, რომ მომეცით იმის ძალა, თქვენი ღირსებით და თქვენი კაცობით გამეძლო ეს ყველაფერი. მოუსულ ვიყავით დღემდის აქ ყველა იმ ნეთის, ყველა იმ გაუსაძლისი, ამ სიცხლიანი ჯალათების, ამ სიცხლიანი არა ადამიანების მგზავრის მიუხედავად. ეს თქვენი ბრძოლა, ეს არ არის ჩემი ბრძოლა, ეს არის თქვენი ბრძოლა. თქვენ მომეცით ის ძალა, დღეს რომ თქვენ წინაშე ვიდგეთ, მოგიწოდოთ ეს ყველაფერი. მე დღეს ამ სიცხლიანი რეჟიმის ასე ვთქვათ მიუხედავად ყოველთვის როგორც ვიყავი, დღეს უფრო ბრძოლის ჟინზე, ბრძოლის ხასიათზე დაჯამშველი ამ სისტაკი ხელისუფლების მიუხედავად. მადლობა თქვენ თითოეულს ყველას, რომ მომეცით ეს ძალა, რომ ვარ თქვენ წინაშე. მადლობას გიხდით ყველას, ვის ორგანოში ღირსეული სული, სტატაკი სული გიხდათ ყველას. მადლობა თქვენ ყველას თითოეულს. გაიხარეთ. გაუმარჯოთ გამარჯვებულ საქართველოს. გაუმარჯოთ. გიორგი თეოდორაძე. გაიხარეთ. ეს იყო მალხაზ მაჩალიკაშვილი, რომელმაც რუსთაველის გამზირზე შეკრებილ აქციის მონაწილეებს სიტყვით მიმართა. მოგესალმებით დედალაცმებო, მოგესალმებით ისტორიის ნათელ ხარაზე მყოფო ხალხო. ვიღაცა თქვარო, ადამიანის ცხოვრება ეს არის ბნელი და ნათელი დღეების მონაცვლეობა. ისტორია წესია, ნათელი და ბნელი მხარე ენაცვლება ერთმანეთს და ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე მაგარი, ყველაზე საამაყო ის არის, რომ ჩვენ ეხლა ყველანი ერთად ისტორიის ნათელ მხარეზე ვდგევართ და ყველანი ერთად წლების შემდეგ, როდესაც ჩვენს შვილიშვილებს და იმათ შვილებს ძალიან მნიშვნელოვან კითხვაზე უნდა გავცეთ პასუხი, მაშინ შენ სადიდექი ამაყად, კონკრეტულად და მოკლედ ვიტყვი, ვიდექით იქ, სადაც საქართველოს ინტერესები იდგა, ვიდექით იქ, სადაც შენი მომავლის ამბავი წყდებოდა. დიდ ილიას, რომლის დაბადების დღეც რამოდენიმე დღის უკან იყო, აქვს ერთი ესეთი საოცარი ფრაზა ნათქვამი. უნდა გვახსოვდეს, რომ ფურცელზე უფრო მნიშვნელოვანი ამ ქვეყნად არის ერთი რამ და მას ნამუსი ქვია. აი ამ ნამუს აკრავს დღეს ივანიშვილი ამ ქვეყანაში, აი ამ ნამუს კლავს დღეს შვანია იმ ქაღალდით, რომელსაც საბოლოო ოგნი ქვია და ამას ჩვენ შევეგუები? არ შევეგუები, იმიტომ რომ ნამუსი, იმიტომ რომ ღირსება, იმიტომ რომ წესიანება, იმიტომ რომ პატიოსნება არის ის, რაზეც უნდა ავაშენოთ ჩვენი შვილების მომავალი. ალბათ ბევრმა თქვენგან მაიცით, რომ ჩემი მშობლიური ქალაქი არის ქუთაისი. ქუთაისი, რომელიც წყალებში ვიყავი ყველაზე ნათელი მაგალითია ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების უკუცილო დარჩენილი ქალაქი, უმომავლო ქალაქი, რომელსაც ერთადერთი ხელშესახები პერსპექტივა წაართვეს, რომელსაც მისი საპარლამენტო სტატუსი ჰქვიოდა და ოსტატ ბენდერის მსგავსად ბიძინა ივანიშვილმა 264 სტუდენტზე გათვლილი საუნივერსიტეტო ქალაქის სტატუსი შემოაჩეჩა ვითომდა ქალაქს. აი ამ ქალაქში, რომელიც თავისი იუმორით არის ცნობილი,
დაგვიანებული სტუმრისთვის იციან თქმა, რომ როგორც შენი მოსვლით გაგვახარე, ისე წასვლით გაგვახარეთო. ფაქტია, 2012 წელს ბიძინა ივანიშვილის ქართულ პოლიტიკაში მოსვლა გაუხარდა მოსახლეობის გარკვეულ რომელსაც ჰქონდა მოლოდინები, პრეფერენციის, სისხლის, რაღაციკეთის დიდ ახალ პრეზიდენტის რომ დავესწრო, რომლის გარდაცვალების დღეს იყო საქართველოს გუში, თქმა რომ 2012 წელს ეს იყო წინ გადახურული ნაბიჯი, მაგრამ ნაბიჯი ნერვში. ეხლა მიმართო ბიძინა ივანიშვილს, შენ ერთადერთად გაახარეს შენი მოსვლით. და იგი შემდეგ მე და მოლოდინი გაუწვე. ეხლა გაახარე მეორედაც წადი. რომ ხალხის სარას ვერავინ ვერ მოერევა. ივანიშვილს ახლა ძლიერი გონია თავისი თავი. საკუთარი მილიარდები, საკუთარი სუცი, საკუთარი სასამართლოთი, საკუთარი სახელმწიფო ბეჭდებია, საკუთარი ესწრებოდი და არა სახელმწიფოში, არა სახელმწიფოებრივი გასწავლების. მაგრამ მას ამისწრება ერთი ბანანი შეშლება, რომ ამეცნად მორგინა უკავს, მთელი არ შეცება და დღეს არ არის ხალხში, აი ამ ძალას, აი ამ ნებას, აი ამ მომავლის შეცდებას, ვერავინ ვერ მოერევა, ვერავინ ვერ მოასწრება, ვერავინ ვერ მოასწრება. ძალიან დიდი ნაცი. რომელსაც ვოლტერი ეკვა სამგელად ამომეერთ ასეთ ფრაზას, არა დოვლარის უქონობა, არამედ ნიჭიერ და მკნექაცთა უქონობა შეიძლება დაუყოვნო. და დღეს რუსთაველის გამზირზე ერთად გაერთიანებულ ამდენ ნიჭიერ და მკნექაცო კედალ ერთადაც შეწუხებული ჩვენ უხონოდ ყოფნა არ დაუგრევა. ამ ქვეყანას მომავალი აქვს, ამ ქვეყანას ხალინები აქვს, ამის განაცხი ხასწვენ ჩვენ ერთობას გავვართ, ჩვენ ერთად ყოფნა გავვართ. ძალიან გიყვარხარ ბრძოლა ბოლომდე. ეხლა